უდესმე თუ ჯიმში წამოვიდოდი, ნამდვილად არ მეგონა. რომელი აბა ის ტრენერი რო გიბრანჯება? აი სარკესთან რო დგას, შავი შორტი და კეპი რო ახურავს. გამოიხედა. ერთ რჩევას მოგცემ. არასოდეს დაიჭირო საქმე ბიჭთან, რომელსაც ჩემზე დიდი მკერდი აქვს. ჯერ პატარა განტელებით დავიწყებ. აუ, მეტი პატარა აღარ არის აქ. რო იყოს იდებოდა მანდ. გახედე იმ ბიჭს ვიდეოს რო იღებს სარკეში. ანუ რატო იჭიმება ასე, სულ გაწითლებულია. აუ, მიღადავები, ასე წითლდებოდა ხოლმე ამერიკო გარშემო რო იჯდა პატარაობაში. აუ, მე მგონი რომ ყველაზე გოიმები ვარ მთელ ჯიმში. რატო? აბა რეიბზე ვლაპარაკობთ? მისმინე, მე გავალ საბემბი ლიგზე. აუ, წყალი არ წამომიღე და რომ მომწყვრდეს რა დავლიო. გოგო, ვიტამინ გოუ მაქვს წამოღებული. რომელი გინდა? მეს იყოს, მაგრამ რა პონდია? ანუ ვიტამინები მდიდარი სასმელია რა. რო ივარჯიშობ უკეთეს ენერგიას მოგცემს. თან რაღაცა ხელოვნური გემოები და კონსერვატები არა აქვს. გოგო, ხო, ხილის გემო აქვს. აუ, გიხვეწებ, მოდი ეს ბილიკი ჩამართვენოთ, რაღაცა მერევა და შევცხვები. დადექი მიდი. მოიცა ერთ ცუდი გეგმა მაქვს. უკაცრავად, აქ რო დაგვეხმაროთ თუ შეიძლება. კი, ახლავე. დანარჩენი შენ იცი. მოიცა არ დამტოვო. აბა გისმენთ? ხო, ჩართო მჭირდება ამის. ოღონდ ძალიან რო არ მარბელინოს რაღაც ისეთ პუნქტში. აი შენ ხედი ამას დააჭერ რა და მერე დაარეგულირებ სიჩქარეს როგორც გინდა. თავიდან ნელა დაიწყე და მერე უკვე მოუმატებ სიჩქარეებსაც. აუ ძალიან სწორი მიდგომაა ეგ. ვარჯიში კი არა, ზოგადად ურთიერთობაშიც. ჩემი კოუჩი ამბობს, რომ ურთიერთობა რო იწყება, ნელ-ნელა ვითარდება. კი, რავი, ეგრეა. ხო. მადლობა. გოგო რა კოუჩი რეიბი გაუძრე. სულ გაიქცა. ხო და მეც გავიქცევი. დამიჭირე ეს და ეს დავაყენეთ ბოლო სიჩქარეზე. რა ბოლო სიჩქარეზე? დაიცადე ნუ უმატებ ეგრე. არა, ენერგიაზე ვარ. აღარ მომბატო, ძალიან სწრაფია უკვე. თეკლა! აუ, უკაცრავად ერთხელაც რო დაგვეხმაროთ აქ.